საკმაოდ პოზიტიურია დოკუმენტი ბოლო პერიოდის განმავლობაში, ბოლო წლების განმავლობაში საქართველომ ძალიან დიდი პროგრესი აჩვენა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულების კუთხით და მთლიანად ევროსაბჭოში საქართველო ითვლება საკმაოდ კარგ მაგალითად ამ მიმართულებით. ეს რეზოლუცია იქნება გამოტანილი, ამ რეზოლუციის ნაწილზე მუშაობდა ქალბატონი ეკა ბესელია ჩვენი დელეგაციიდან და მე მგონი რომ მხოლოდ პოზიტიური აქცენტები იქნება გაკეთებული. ყველა ქვეყანას აქვს შესაძლებელი გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ ეს მიმდინარე პროცესია. ჩვენ შემთხვევაში ასე ვთქვათ, შეუსრულებლობა არის დაკავშირებული მიმდინარე გამოძიებასთან. ანუ გამოძიება მიმდინარეობს და ვიდრე გამოძიება არ დადებს გარკვეულ შედეგებს ზოგიერთ საქმეში, მანამდე ასე ვთქვათ, საქმის ჩახურვა და შესაბამისად შესრულებულად ჩათვლა ვერ ხერხდება.